12 მაისს მსოფლიო აღნიშნავს ექთნების საერთაშორისო დღეს. ჩაფიძის კარდიოლოგიური ცენტრის ლაბორატორია უერთდება ამ დღეს და ცენტრის და მთლიანად მთელი მსოფლიოს ექთნებს ულოცავთ აღნიშნულ დღეს და უსურვებთ წარმატებას პროფესიულ საქმიანობაში. თანამედროვე ლაბორატორიული ტექნოლოგიები ხაზს უსვამს ექთნის პროფესიულ განათლებას, უნარებს და მის კომპეტენციებს, რადგანაც წარმატებული ლაბორატორიული საქმიანობის 60%-ს ქმნის სწორად აღებული, შენახული და ლაბორატორიამდე ტრანსპორტირებული ბიოლოგიური მასალა. ექთნების გუნდური მუშაობა, წარმატება და პროფესიონალიზმი არის პაციენტის გამოჯანმრთელების გარანტი. ექთნების მნიშვნელობა და როლი მედიცინის ნებისმიერ მიმართულებაში არის ძალიან დიდი, განსაკუთრებით ეს შეიძლება ითქვას ქირურგიული, ესეთ მძიმე დარგების მხრივ. ჩვენი საქმიანობა, ჩვენი ყოველდღიურობა შეუძლებელია წარმოვიდგინოთ ექთნების ესეთი სრულყოფილი ჩართულობის გარეშე. მათზე ძალიან ბევრი არის დამოკიდებული ჩვენი პაციენტების მოვლის და მკურნალობის საქმეში. მე მინდა მიულოცო ყველა ექთანს მთელი ქვეყნის და მსოფლიოს მასშტაბით, განსაკუთრებით ჩვენი კლინიკის და ჩვენი განყოფილების ძალიან მაგარ და საამაყო ექთნებს. ეს ადამიანები არიან ძალიან მაღალი კვალიფიკაციის, დიდი პასუხისმგებლობის მატარებელი ადამიანები და მინდა უსურვო სიკეთე და წარმატებები ყველა მიმართულებით, როგორც პროფესიული საქმიანობის, ასევე პირადი ცხოვრების მიმართულებით. მინდა გითხრათ, რომ განუზომელია ექთნის როლი პაციენტთა მოვლასა და საერთოდ სამედიცინო წარმატებაში. 70-80% დამოკიდებულია ექთნის პროფესიონალიზმსა და მის ხასიათგანწყობაზე. რატო ვამბობ ხასიათგანწყობაზე? ექთნის ხასიათი და განწყობა გადაედება პაციენტს და არის ერთ-ერთი მთავარი მოტივატორი პაციენტისათვის გამომჯანმრთელების გზაზე. ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენი კლინიკის ექთნების აბსოლუტური უმრავლესობა გამოირჩევა ამ ზუსტად ასეთი ხასიათითა და გულისხმიერი დამოკიდებულებით, ამიტომაც დიდი სიყვარულითა და უღრმესი პატივისცემით ულოცავ მათ პროფესიულ დღესასწაულს. ინტერვენციული მედიცინის დეპარტამენტის ექიმების სახელით მინდა მიულოცო ჩვენი კლინიკის და საერთოდ საქართველოს ექთნებს ექთნების საერთაშორისო დღე. მინდა ვუსურვო მათ წარმატებები, როგორც პირად ცხოვრებაში პირველ რიგში, ასევე სამსახურებრივ პროფესიულ დარგზე. უდიდესი როლი აქვთ სამედიცინო სფეროში, პაციენტების მომსახურებაში და ექთნების გარეშე ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, ამიტომ ვულოცავ ჩვენ ექთნებს ამ დღესასწაულს. ვულოცავ ექთნებს საერთაშორისო პროფესიულ დღეს. განუზომელია ექთნის ღვაწლი სამედიცინო საქმიანობაში. მე მინდა ყველა ექთანს უსურვო წინსვლა და წარმატებები. ზოგადად ექთანი ჩემი მოსაზრებით მარტო არა, ბევრი ცნობილი სპეციალისტის აზრით არის კლინიკის სახე, ზინდის ნამუსი, ავტორიტეტი. რაც არ უნდა გამოცდილი და ძლიერი იყოს ექიმი, თუ მისი დანიშნულება სწორად, სკრუპულოზურად, დროულად, მაღალხარისხიანად არ შეასრულა ექთანმა, შრომა ფუჭია. ექთნები ჩვენი უჩინარი ფრონტის რაინდები არიან, რომელთა მძიმე შრომაზე დგას ჩვენი ავტორიტეტი. მინდა ყველა ჩვენს ექთანს უსურვო მარადი ახალგაზრდობა, ხანგრძლივი სიცოცხლე, ჯანმრთელობა და უწყვეტი და უშრეტი ენერგია. სიკეთე და ბედნიერება მინდა უსურვო თითოეულ მათგანს. მე ვამაყობ იმ ექთნებით, რომლებიც ჩვენთან მუშაობენ და ნამდვილად საამაყოები არიან. წარმატებები და წარმატებები მათ მრავალჟამიერ. ექთნები არიან სამკურნალო პროცესის აქტიური მონაწილეები და ხშირ შემთხვევაში მკურნალობის უშუალო განმახორციელებლები. მათ გარეშე მედიცინა თეორიულ დარგად იქცეოდა. ამიტომ მთელი სულით მინდა მიულოცო ექთნების პროფესიული საერთაშორისო დღე და ვუსურვო ქართულ მედიცინას და პაციენტებს რაც შეიძლება მეტი კომპეტენტური, აქტიური ექთანი მედიცინაში. ჩვენ საყვარელ ექთნებს ვულოცავ მათ პროფესიულ დღეს. ეს არის რგოლი, რომლის გარეშეც ჯანდაცვა და ჩვენი ყოველდღიური საქმიანობა შეუძლებელი არის. ისინი არიან ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურად ზრუნავენ ადამიანებზე იმ პერიოდში, როცა მათ ეს ყველაზე მეტად ესაჭიროება და როცა ისინი ყველაზე მეტად დაუცველები არიან. მინდა უსურვო ჯანმრთელობა, წარმატებები, პროფესიული წინსვლა და ასევე დაფასება. ძალიან გვიყვარხართ. გილოცავთ ექთნების საერთაშორისო დღეს. ამ დღეს მინდა გულწრფელი მადლობა გადაგიხადოთ იმ განსაკუთრებული მისიისთვის, რომელსაც ყოველდღიურად ღირსეულად ასრულებთ. თქვენი თანადგომა, სითბო, ცოდნა და პროფესიონალიზმი პაციენტებისთვის ხშირად სიცოცხლის გადარჩენის ტოლფასია. თქვენი დაუღალავი შრომა, ერთგულება და ადამიანობის მაღალი სტანდარტი ჩვენ სამედიცინო გუნდს განსაკუთრებულ ძალას მატებს. მინდა თითოეულ თქვენთაგან ჯანმრთელობა, ბედნიერება და იმ პოზიტიური ენერგიის გაძლიერება ვუსურვო, რომელიც ასე სწარბობს თქვენში. მინდა გულწრფელი მადლობა გადავუხადოთ ჩვენი კლინიკის საექთნო საქმის ყველა წარმომადგენელს პროფესიონალიზმისა და თავდაუზოგავი შრომისთვის. იმ სიყვარულის, ზრუნვისა და ერთგულებისთვის, რასაც იჩენენ თითოეული პაციენტის მიმართ. ვულოცავ ექთმების საერთაშორისო დღეს, ვუსურვებ წარმატებას პირად ცხოვრებასა და პროფესიულ საქმიანობაში.